Businessmenebis ziebashi, romlebits miliard dolariani taghlit ulis khemis ukan dganan am satauri tavtselebs BBC gamomdzebeli jurnalistebis statia sadats vkitkhlobt rom globalurma taghliturma kselma chveulebrivi investorebisgan miliard dollarze meti moipara. BBC AM ki aghmoachina businessmenebis chrdilovani kseli romlebits rogor chans dganan mis ukan. Statis mikhedvit taghlitur skemashi figurirebs 125 kompaniya, mat chori sakartveloshi mokmedi kriptovalutit movajre firma Solo Capitalsi. Statis mikhedvit Miltonis jgubtan da mastan dakavshirebul კომპანიებთან ყველაზე ხშირად ხუთი ადამიანის სახელი ჩდება. ესენია დავით თოდოა, რატი ჭელიძე, გურამ გოგეშვილი, ჯოზეფ მგელაძე და მაიკლ ბენიმინი. ამასთან BBC წერს, რომ ყველა ეს კომპანია დაკავშირებულია საქართველოს მთავრობის ყოფილ მაღალჩინოსან დავით კეზერაშვილთან. გაუძებელი ჟურნალისტების ინფორმაციით, ეგრეთ წოდებული პანამის დოკუმენტებში მისი სახელი ფიგურირებს, როგორც ზოგიერთი კომპანიის დამფუძნებელი ან აქციების საკონტროლო პაკეტის მფლობელი. BBC ვარაუდობს, რომ კეზერაშვილი ამ ქსელის ხელმძღვანელია. სტატიაში წერია, რომ პირდაპირ კავშირი საჯაროდ ხელმისაწვდომ დოკუმენტებში არ იძებნება, თუმცა ჟურნალისტი ესაუბრა მილტონის ჯგუფში შემავალი კომპანიების რამდენიმე ყოფილ თანამშრომლოს და მათ დაადასტურეს, რომ პირადად ჰქონდათ საქმე კეზერაშვილთან და იცოდნენ, რომ ის ამ სქემაში ჩართულია. BBC-ის ცნობით, კეზერაშვილი ასევე კიევში ფლობს საოფისე შენობას, რომელშიც განთავსებული იყო თაღლითური კოლ-ცენტრი და ტექნოლოგიური კომპანიები, რომლებიც პროგრამულ ზრუნველყოფას თავაზობდნენ იმ ფირმებს, რომელთა ოფისებიც ნოემბერში პოლიციამ გაჩხრიკა. ის ასევე ფლობს ანალოგიურ ოფისებს თბილისშიც. BBC წერს, რომ კეზერაშვილისგან კომენტარის მიღების მიზნით ჟურნალისტები მივიდნენ ლონდონში მდებარე მის სახლში, რომლის ღირებულებაც 18 მილიონი გირვანქა სტერლინგია. სტატიის მიხედვით, კეზერაშვილმა ადვოკატის საშუალებით თაღლითურ სქემასთან კავშირი უარყო. BBC-ის საგამოძიებო მასალას თავად კეზერაშვილიც გამოეხმაურა რამდენიმე წუთის უკან და სამართლებრივი ბრძოლა დაანონსა. ბრიტანელი გამომძებელი ჟურნალისტების სტატიასა და დავით კეზერაშვილის განცხადებას გიორგი კობერიძე გაეცნო. დეტალებით ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება გიორგი გისმენთ. Diak შეიძლება ითქვას, რომ BBC-ის მიერ გამოქვეყნებული ეს სტატია, რაზეც არის ამ სქემაზე საუბარი, აი სქემა არის საკმაოდ ჩახლართული, ასევე აქ არის საუბარი ოფშორებში რეგისტრირებულ კომპანიებთან, ასევე იმაზე, რომ დოკუმენტაცია, რომელიც კომპანიებს შორის არის გაფორმებული და რომელიც ამ კომპანიებს შორის კავშირს ადასტურებს, ეს არ არის საჯაროდ ხელმისაწვდომი. დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში მუშაობდა BBC-ის ჟურნალისტები სწორედ ამ თემასთან დაკავშირებით და საბოლოო ჯამში აღმოაჩინეს, რომ მილიარდ დოლარიანი თაღლითობა არის ევროპელი პენსიონერების და ასევე კერძო ინვესტორების მოტყუებით დაუფლებული ეს თანხა და ეს არის ძირითადად მილტონ ჯგუფს იყენებდნენ, რომელშიც შემავალი კომპანიების და შემდეგ უკვე ამ კომპანიებთან დაკავშირებული პირები თუ დამხმარე კომპანიებისთან დაკავშირებული ხელმძღვანელი პირები შემდეგ უკვე ერთ ფიგურა ამდე მიდიოდნენ და ის იყო, როგორც BBC წერს, თავდაცვის ყოფილი მინისტრი დავით კეზერაშვილი. თავდაპირველად გეტყვით სტატიის თავში იწყება BBC ჟურნალისტი წერს, რომ ერთ წლის განმავლობაში მუშაობდნენ და მათ შორის ისინი იმყოფებოდნენ გასული წლის ნოემბერში თბილისში ჩატარებულ საგამოძიებო მოქმედებებში მონაწილეობდნენ, როდესაც ქართველი და გერმანელი სამართალდამცველები ერთდროულად რამდენიმე საოფისე ფართი გაჩხრიკეს. ეს საქმე იყო კოლ-ცენტრების ხელით ცნობილი და როგორც BBC ჟურნალისტი წერს, რამდენიმე კომპიუტერში მათ აღმოაჩინეს ბრიტანეთის მოქალაქეების სახელი და გვარები. ისინი შემდეგ უკვე დაუკავშირდნენ ამ ბრიტანეთის მოქალაქეებს, რომლებიც იყვნენ პენსიონერები და პენსიონერებმა მათ დაუდასტურეს, რომ გარკვეულ კომპანიებში მათ დააბანდეს თანხები, მათ დაპირდნენ, რომ ისინი მიიღებდნენ კონკრეტულ სარგებელს, თუმცა გარკვეული ხნის შემდეგ საბოლოო ჯამში მათ ვერც სარგებელი და ვერც საკუთარი თანხა ვერ მიიღეს. ამის შემდეგ უკვე BBC ჟურნალისტებმა დაიწყეს მილტონ ჯგუფში შემავალი დაახლოებით 152 კომპანიის მოძიება და ამ კომპანიის მოძიების შემდეგ მათ რამდენიმე ფიგურანტი პირი გამოკვეთეს, რომლებიც ამ კომპანიაში და ასევე ამ კომპანიებთან და დამხმარე კომპანიებთან თან იყვნენ დაკავშირებული, როგორც ხელმძღვანელი პირები, ასევე გადაწყვეტილებების მიღები პირები და როგორც თქვენ აღნიშნეთ, ეს პირები იყვნენ, როგორც BBC წერს, დავით თოდუა, რატი ჭელიძე, გურამ გოგაშვილი, იოსებ გელაძე და ასევე მაიკ ბენიმინი. ამის შემდეგ უკვე პანამის დოკუმენტებში დაიწყეს BBC ჟურნალისტებმა მოძიება სწორედ ამ ბიზნესმენების და როგორც მათ დაასკვნეს და ამ სტატიაში წერენ, ყველა ამ პირის სახელი და ამ პირებთან დაკავშირებული კომპანია მიდიოდა ერთ ფიგურანტამდე, ეს არის დავით კეზერაშვილი. დავით კეზერაშვილს კი აქვს ამავე სტატიის მიხედვით საკუთარი კომპანია თბილისში, რომელიც არის კოლ-ცენტრების საქმესთან დაკავშირებული.
გავრცელებული, თუმცა მათ საჯარო დოკუმენტებს ვერ მიაგნეს მილტონ ჯგუფთან დაკავშირებულ კომპანიებსა და ასევე დავით კეზერაშვილის კომპანიებს შორის და როგორც BBC ჟურნალისტები აღნიშნავენ, ყველა ეს დოკუმენტი არის ფარული, თუმცა არაერთი მამხილებელი არის იმისი, რომ ეს ორი მხარე არის ერთმანეთთან დაკავშირებული, მათ შორის მილტონ ჯგუფის ყოფილი წევრები ყვებიან, რომ მათ უშუალოდ ქონდა დავით კეზერაშვილთან შემხებლობა, სწორედ ამ კოლცენტრების საქმესთან დაკავშირებით, რომელიც სწორედ ამ თაღლითურ ჯგუფს უკავშირდება, ასევე კიდევ ერთი სამხილი იყო ის, რომ მათ შორის დავით კეზერაშვილს მის სოციალურ არერთ პლატფორმაზე ქონდა გამოქვეყნებული და რეკლამირებას უწევდა ამ კომპანიებს, ასევე როდესაც ვაკანსიები ცხადდებოდა ამ კომპანიებში, ასევე Facebook საერთო მეგობრებიც კი აღმოაჩინა BBC-ის ჟურნალისტებმა სწორედ დავით კეზერაშვილსა და ამ მილტონ ჯგუფში შემავალი კომპანიების ხელმძღვანელ პირებს შორის, ასევე როგორც სტატიის ავტორები წერენ, დავით კეზერაშვილს კიევში აქვს ერთ-ერთი კომპანია, რომელიც არის სწორედ ამ კოლცენტრების საქმესთან დაკავშირებული, ეს არის EverFX-ი. Ამ კომპანიასთან დაკავშირებით ჯერ კიდევ 2020 წელს შვედური გამოცემა, რომლებმაც ასევე ჟურნალისტური გამოძიება ჩაატარეს სწორედ ამ კოლცენტრების საქმესთან დაკავშირებით, მაშინ წერდა შვედური გამოცემა და მაშინ ეს შვედური გამოცემა აღნიშნავდა იმას, რომ სწორედ აქედან კიევში მდებარე ამ კომპანიიდან ხდებოდა ევროპის მასშტაბით ძარების განხორციელება და თაღლითურად თანხების დაუფლება. Ჩვენ ვმუშაობთ ჩრდილოვან ქსელზე ჰონგ-კონგში, ბრიტანეთის ვირჯინიის კუნძულებზე შვილობილი კომპანიებით, კვიპროსში, საქართველოსა და უკრაინაში. თანდათან სურათი იკვეთება. ვპოულობთ მნიშვნელოვან ფიგურებს. ესენი არიან რატიჭელიძე და გურამ გოგაშვილი. მათ დაარეგისტრირეს ირანში მილტონის ქსელის რიგი კომპანიები, მათ შორისაა EverFX-ი. შემდეგ არის იოსებ მგელაძე, რომელიც ფლობდა კოლცენტრს, რომელიც ჩვენ ვიცით, თუ როგორ გამოიყენებოდა სხვადასხვა თაღლითობის განსახორციელებლად. Მაგრამ ის, ვინც ჩამოთვლილ ადამიანებთან რაიმე სახის კავშირს კატეგორიულად უარყოფს. Ამ ყველა ადამიანის უკან ერთი ადამიანი დავით კეზერაშვილია. Ის არ ფლობს სავაჭრო პლატფორმას, მაგრამ ჩვენი აზრით მას აქვს შენობა, სადაც განთავსებულია მილტონის სატელეფონო ცენტრი და ის ჩართულია ტექნოლოგიურ კომპანიაში, რომელმაც შექმნა სავაჭრო პლატფორმები. კეზერაშვილი ბიზნესმენი და მეწარმეა და მანამდე ის საქართველოს თავდაცვის მინისტრის პოსტს იკავებდა. Ის 44 წლისაა. Როგორც ჩანს, ის მშვიდად ხელმძღვანელობს. თანამდებობის დატოვების შემდეგ იგი დამნაშავეცნეს კორუფციაში, მაგრამ ამბობს, რომ ბრალდება პოლიტიკურად მოტივირებული იყო. ინგლისის სასამართლო მიიღო მისი სარჩელი და უარი თქვა მის საქართველოში ექსტრადირებაზე, მაგრამ თუ ის დაბრუნდება, მას ციხე ემუქრება. დოკუმენტებში აღმოვაჩინეთ მისამართი. ვფიქრობთ, დავით კეზერაშვილი ახლა ლონდონში ცხოვრობს, ჩელსიში, ქალაქის ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ ადგილას. ეს უბრალოდ მშვენიერი უბანია და ალბათ არ არის ცუდი საცხოვრებლად, თუ შეგიძლიათ დაზოგოთ 10 მილიონი ფუნტი. ლონდონში სწორედ ამ სახლში ეწვივნენ BBC ჟურნალისტები დავით კეზერაშვილს, რომელიც მათი ცნობით 18 მილიონი გირვანქა სტერლინგი ღირს, თუმცა მათ ადვოკატის საშუალებით უთხრა დავით კეზერაშვილმა, რომ ის ამ კონცენტრების საქმეში არ მონაწილეობს და რაიმე ტიპის არალეგალურ საქმიანობას არ ეწევა. ეს პოზიცია შემდეგ უკვე დააფიქსირეს BBC ჟურნალისტებმა, სხვა იმ ფიგურანტებმაც, რომლებიც ამავე სტატიაში არიან ნათქვამი. ცოტა ხნის წინ კი დავით კეზერაშვილმა მის სოციალურ გვერდზე გაავრცელა პოზიცია BBC-ის სტატიასთან დაკავშირებით, რომელიც ამავე სოციალურ ქსელში გავრცელებულ განცხადებაში უარყოფს რაიმე ტიპის კავშირს კოლცენტრებთან და არალეგალურ საქმიანობას და ის მზად არის, რომ ევროპულ საგამოძიებო სტრუქტურებთან ითანამშრომლოს. Absolutul პასუხის მგებლობით ვაცხადებ, რომ არასდროს მიმიღია მონაწილეობა მსგავს სქემებში. Ამიტომ არ ვაპირებ უყურადღებოდ დავტოვო ის ზიანი, რასაც ეს მასალა მემაყენებს. Მით უმეტეს იმ ფონზე, როდესაც ჩემ წინააღმდეგ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ხორციელდება პოლიტიზირებული მართლმსაჯულება. ჩემი მონაწილეობით შექმნილ ტელეკომპანია ფორმულას წინააღმდეგ კი მართველი პარტიის მხრიდან კამპანიური ხასიათის შეტევაა, რაც აღიარებული არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის მიერ და ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშებში. გამოვიყენებ ყველა სამართლებრივ ბერკეტს, რომ ბრიტანეთის საზოგადოებრივი მაუწყებლის პლატფორმაზე გასულ მასალაში ჩემთან დაკავშირებული როგორც ფაქტების უზუსტობა, ასევე მათი არასწორი ინტერპრეტაციის შედეგად მიღებული და დაშვებების სიმცდარე დავადასტურო. ამას დიდი დრო არ დასჭირდება.
Როგორც მოისმინეთ ამ სტატიის უარყოფისთვის, დავით კეზერაშვილი აპირებს, რომ შესაბამის ბერკეტები გამოიყენოს, მათ შორის სამართლებრივ ნაწილშიც, რაც შეეხება BBC-ს სტატიაში მოყვანილი ფაქტს, რომელიც გასული წლის ნოემბერში ჩატარებულ ჩხრეკას ეხება თბილისის რამდენიმე კომპანიაში, ეს გერმანელი და ქართველი სამართალდამცველების მიერ ჩატარდა, ეგრეთ წოდებული call center-ის საქმე, რამდენიმე ობიექტზე იყო მაშინ საუბარი, ერთ-ერთი იყო Axis compania Axis ერთ-ერთ ბიზნეს ცენტრში ჩატარებული ჩხრეკა, რომელიც SAOP-ის პარტია ეკუთვნოდა ერთ-ერთ ბიზნეს კომპანიას, რომელიც შემდეგ როგორც აღმოჩნდა, ეს კომპანია იყო იოსებ გელაძის სახელზე, რომელიც ამავე BBC სტატიაში არის მისი სახელი და გვარი მოყვანილი, თუმცა მასში გელაძემ განაცხადა იმავე დღეს, რომ მას რაიმე ტიპის კავშირი არ აქვს იმ კომპანიასთან, სადაც ჩატარდა ჩხრეკა, რადგანაც მას იჯარით აქვს გაცემული ეს პარტი, სადაც მიმდინარეობდა საგამოძიებო პროცედურები. Მადლობა გიორგი კობერიძე, გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.